მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ აშშ-ს მომდევნო 3 ზნე არც მეტი, არც ნაკლები არის გრენლანდია. და ის დაემუქრა ევროპას და მთლიანად მთელი ამ ევროკავშირის ქვეყნებს, რომ თუ ვინმე ჩაერევა ამერიკის შეერთებული შტატებისა და დანიის ურთიერთობებში, რომელიც რატომღაც სამმხრივად მიმდინარეობს, იმიტომ რომ ტრამპი პირადად წყვიტავს, უნდა იყოს თუ არა ამერიკის შეერთებული შტატების ნაწილი გრენლანდია. მათ ძალიან ბევრი პრობლემა შეექმნებათო სხვადასხვა საკითხებში და არც გამოურიცხავთ იმას, რომ დიპლომატიამ თუ არ გაამართლა, შეიძლება სამხედრო კონტინგენტებიც გადავსხათ გრენლანდიის ყინულოვან მატერიკსეო. მოკლედ, დაძაბულობა პიკს აღწევს სოფლიოში, რადგანაც ტრამპი არა მარტო გრენლანდიას, არამედ კუბას, აწ უკვე განთავისუფლებულ ვენესუელას და პლუს დამატებული კოლუმბიის სახელმწიფოსაც ემუქრება, რომ ბევრი დრაგ კარტელები ყავთ ქვეყანაში და ამერიკამ დემოკრატია უნდა დაამყაროსო. მოკლედ, ძალიან საინტერესო ამბები ხდება, ასე რომ გადავწყვიტე, რომ გრენლანდიის საკითხი კარგად განვიხილოთ თქვენთან ერთად, ასევე შევაფასო ტრამპის გამოსვლები და ასევე ზოგადად დანიელი ხალხის რეაქცია იმასთან დაკავშირებით, თუ რას ფიქრობენ ამერიკის ოკუპაციასთან დაკავშირებით, კულტურულ ოკუპაციასთან დაკავშირებით, ასე რომ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერთ არხი, ასევე შეგიძლიათ დონაცია გააკეთოთ და არხს განვითარებაში დაეხმაროთ. მოდი გადავიდეთ ამ ვიდეო რეაქციაზე. აი მეგობრებო, ეს გამოაქვეყნა თეთრი სახლის, ეს არის National Security of Homeland, კეიტ მილერი არის ეს თქვათ ამ სოციალური გვერდის ერთ-ერთი ავტორი და მეუღლე მათ შორის თეთრი სახლის ოფიციალური პირის, გამოაქვეყნა ესეთი პოსტი, რომ soon და ხედავთ თქვენ ამ სურათზე გრენლანდია როგორ არის ამერიკის დროშის ფერში. რაც იმას ნიშნავს, ეს არის მინიშნება, როგორც ეს ვენესუელაზე იყო მაგალითად, რომ ამერიკა გრენლანდიას განთავისუფლებს. წარმოიდგინეთ, ეს არ არის რაღაც fan page მეგობრებო, ეს არის ოფიციალური, ჩათვალეთ ოფიციალური თეთრი სახლის განცხადება. ოდი ახლა გადავიდეთ უშუალოდ დონალდ ტრამპი რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით. აი, მოусმინოთ. Need Greenland from a national security situation. ანუ ჩვენ გვჭირდება გრენლანდია ეროვნული უსაფრთხოებისთვისო და ეს დამტკიცებულია ახალი ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციით. It's so strategic. Right now Greenland is covered with Russian and Chinese ships all over the place. We need Greenland from the standpoint of national security. ანუ ეხლაო გრენლანდიაშიო მე ვხედავ რომ რუსების და ჩინელების გემები გადაადგილდებიანო. ანუ მათ გრენლანდიის წყლებშიო. და ესო ამერიკისთვის არის ეროვნული უსაფრთხოების მნიშვნელობისო. რომ ჩვენ თუ აქ პლაცდარმი არ გავაკეთეთო, ევროპას არ შეუულიაო რა დამოუკიდებლად უზრუნველყოს ამ კონტინენტის უსაფრთხოებაო. ეს სხვათა შორის ტრამპმა გააკრიტიკა აქ არა მარტო იმაზე, რომ ნატო ამერიკის გარეშე არაფერს წარმოადგენსო. ეს სხვათა შორის ერთ-ერთ გამოსვლაში თქო. თუ ამერიკა ნატოდან გამოვა, რუსეთს უკვე შიში აღარ ექნება ნატოს, რადგანაც ნატოს მთავარი ძალა არის შეერთებული შტატებიო და ეს აბსოლუტურად სწორია რა თქმა უნდა. And Denmark is not going to be able to do it, I can tell you. და ანუ წარმოიდგინეთ, დანიას არ შეუულიაო რომ უზრუნველყოს გრენლანდიელი ხალხისა და მათი მოსახლეობის უსაფრთხოებაო. ეს ამერიკას შეუულიაო. ეხლა გამოვიდა BBC-ის ჟურნალისტი მეგობრებო. და ეხლა მოდი მოვისმინოთ, ეხლა ძალიან საინტერესო რამე, ეხლა BBC ხო კონტრავერსიულია და წინააღმდეგობაში არის ტრამპის ადმინისტრაციასთან, ხო? არა მარტო BBC-ის პრობლემები ჩვენ სახელმწიფოსთანაც ქონდა, ასევე პოლიტიკური დავა მიმდინარეობს მათ შორის, რომ გვაბრალებდნენ, რომ გამოიყენეთო ისაო რა ქვია, პირველ მსოფლიო ომში არსებული გაზის კაფსულებიო და რაღაც სისულელეები. და ეხლა მოდი ეხლა ტრამპი რას უპასუხებს ამაზე. Why is it so important to you to own it when you have a military presence there which you could expand? აქ ნახეთ რას ეკითხება, რომ რა საჭიროაო რო თქვენო მაგალითათო ფლობდეთო გრენლანდიასო იმისათვის რომ ისი უსაფრთხოება უზრუნველყოთ, როდესაც იქ უკვე ყავთო რაღაც ქვედანაყოფები, როგორც ნატოს წევრ-ქვეყანასო. ეს როგორი შმაკური კითხვა ნახეთ, მოდი ტრამპის პასუხი ვნახო და გადაგითარგმნით. Affect security. Because when we own it, we defend it. You don't defend leases the same way. You have to own it. If we don't do it, China or Russia will. It's not going to happen. ანუ იმიტომ ვაპირებთ ამასო, რომ რასაც ფლოფო, იმას უფრო დაიცავო. და ჩვენ თუ ამას არ ვიზავთო, რუსეთი ან ჩინეთი იგივეს გააკეთებსო რა. Makes sense. You're not going to have, and I like China, I like Russia, I love the people of China, I love the people of Russia. I get along very well with President Putin, but I'm very disappointed in him. ანუ მე მიყვარსო რუსი და ჩინელი ხალხიო. მე ძალიან ვაფასებ მათო. ეს ტრამპის სიტყვებია ჩემი არა, ეხლა მე არ დამობრალოთ.
მე მიყვარს რუსი და ჩინელი ხალხიო ძალიანო, მაგრამ მათ თავრობებს არ ვენდობიო ეხა მე პუტინს ძალიან დიდ პატივისცემო, მაგრამ ეხა ვერ გავითვალისწინებ, იმიტომ რომ რაღაცებში ყოფილო ვარო და იმედგაცრუებულიც უკრაინასთან მიმართებაში რომ ომი უფრო იმაზე ადრე არ სრულდება, როგორც მე ჩავიფიქრეო რა. ნუ კონტექსტი ეს არის ესე რომ ცოტა ირიბად რო გადმოთარგმნოთ ეხა ტრამპის სიტყვები. I get along very well with President Xi. I'm going to go over to China in April, but I don't want them as a neighbor in Greenland. Not going to happen. ანუ მე ძალიან დიდ პატივსცემო ისევ ის გაიმეორა რომ მათ დიპლომატიურ ელიტასო, მათ გადაწყვეტილებებსო, მაგრამ უფრო უკეთესი იქნება ამერიკა თუ იგანალაგებსო საკუთარ სამხედრო კონტინგენტებს. And by the way, and NATO's got to understand that I'm all for NATO. I saved NATO. If it weren't for me, you wouldn't have a NATO. ამ სიტყვების მოსმენა მინდოდა. მე რო არა ნატო საერთოდ არ იარსებებდაო. და საერთოდ ამერიკის გარშე ნატო არაფერი არ არისო რა საერთოდ. ესეც არის ხა ხო დაფინანსებები და სამხედრო ბიუჯეტი რო შევადაროთ, სად ამერიკა, სად ნატო და რუსეთი, ხო? ეს არის აბსურდი და ბლეფი. ანუ რომელ ქოლგაზე მელაპარაკებით. ეხლა წავაგეთ ამერიკა რო დანიაში შეიჭრას. ტრამპმა ძალიან საინტერესო რაღაც თქვა და ძალიან გამეცინა სხვათა შორის რა. რომ დანიელებს იმიტომ გონიათო რომ ეს მათი ტერიტორიაო, რომ ვიღაცაო რაღაც 1500 წელს წინ მიადგა გემებითო და თქვა რომ ეს დანიაო და მასეო კაცო ამერიკელი სამხედროების მიადგებიან და იტყვიან ჩვენიაო. ან უბრალოდ ეკაიფება, უბრალოდ სრული ამ სიტყვის მეშვებით უბრალოდ ეკაიფება. მე ხა დანიელის პასუხს უნდა მოგასმენინოთ ევროპარლამენტში გამოვიდა ხა ეგენი, აი ტრამპს შიშისგან ღამე არ ეძინა ევროპარლამენტმა შეშფოთება გამოთქვა ეხა რომ თურმე დანიამ უნდა გააძლიეროს სასაზღვრო პოლიცია გრენლანდიაში. რომ თავი დაიცვას ამერიკული ინტერვენციისგან თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა რომ ამერიკა დანიის ომი. აი ხო ყველას გონია რუსეთი, ამერიკა, ხო ყველას გონია ჩინეთი, ამერიკა, ჩინეთი, ტაივანი რაღაც და ამერიკა დანიის ომი. Right now. But we're not going to allow Russia or China to occupy Greenland, and that's what's going to happen if we don't. Greenland. აი გამოვიდა მთავარი ტანგატრუსიკა, ბრიტანეთის პრემიერი და სადაც კვალიფიციური შეშფოთება გამოთქვა და თქვა რომ only the Greenland and Denmark must decide Greenland's future Premier Minister of UK. ანუ მხოლოდ დანიელებს და ადგილობრივ გრენლანდიელებს შეუძლიათ გადაწყვიტონ როგორ იქნება გრენლანდიის მომავალი. ესეთი ჩათვალეთ, ან შიგევროპელები ხომ მაგას ფიქრობენ საქართველოში, რომ მართლა ჯერათ რომ ევროპა წყვეტას ევროპის მომავალს ხა. და ეხა ამას მართლა ჯერა რომ ამერიკა ეხა შეეკითხება ან დანიას ან ევროპას ეხა რას იზავს იქ? And the Kingdom of Denmark must decide the future of Greenland and only Greenland and the Kingdom of Denmark. And Denmark is a close ally in Europe, is a NATO ally. აი ესენი ხალხნო მანახა უბრალოდ აი წარმომადგენინა ის როგორ ვთქვა ის განზომილება სადაც ისინი აზროვნებენ მართლა რა. ახლა მგონიათ მულტივერსი არსებობს და ეს ადამიანები აი ევროპის ბიუროკრატები სხვა სამყაროში აზროვნებენ. იმიტომ რომ რეალობა ანუ ნუ თუ ესეთი სულელი როგორ უნდა იყო იმას ვერ არჩევდე ხა რომ ტრამპის ადმინისტრაცია საერთოდ არავის არ ეკითხება აზრს მსოფლიოში. ისე მოქმედებს. აი ეს დავინახეთ ვენესუელას შემთხვევაში, ეს დავინახეთ შიდა პოლიტიკაში, ეს დავინახეთ ახლო აღმოსავლეთში, აგერ ირანის რეჟიმში თქვა ტრამპმა რომ ჩვენ თუ თავრობა იქნება მოძალადე საკუთარი ხალხის მიმართო, აქ საუბარი იყო ირანზე რა თქმა უნდა, ჩვენ მათ დავეხმარებით, ხო? ვენესუელა აგერ ნახეთ, კუბა აგერ ნახეთ, კოლუმბია აგერ ნახეთ. ეხლა და ამას მართლა ჯერა ეხლა რომ ამერიკა შეეშინება ევროპარლამენტის? აი უბრალოდ სასაცილოდ არ ყოფნის. And it's very important that the future of Greenland is, as I say, for the Kingdom of Denmark and for Greenland themselves, and only for and the Kingdom. ერთი ეს ყვიდავს როგორ იქნება ხა ბრიტანეთის მომავალი და მეორე ხა დანია გადაწყვეტავს გრენლანდის მომავალი როგორ იქნება. არ ვიცი, კაი სტრამერი არის, აი ყველაზე ცუდი პრემიერი დიდი ბრიტანეთის ისტორიაში. ამაზე ურეიტინგო, ამაზე ფარჩაკი და აი ამაზე გეი აქტივისტი პრემიერი ჯერ არ ყოლია ბრიტანეთს საერთოდ. Dear President, ეხლა გამოვიდა ევროპარლამენტი, ხალხნო ემუქრება ევროპარლამენტარი ეს რას მოვესწარი ამერიკას და იმას. ამერიკამ დაასანქცია ევროკავშირის მაღალ ჩინოსნები. ეს არ ვიცი შიგევროპელების ყურამდე მივიდა, თუ არ და ეს ამოჭერით გთხოვთ რა და გაუგზავნეთ მათ. ანახეთ რომ ამერიკამ დაასანქცია ევროკავშირის მაღალ ჩინოსნები. ხო, მათ შორის კაია კალასიც დასანქცირებულია. და კიდევ ბევრი მადვინები ჩვენ 27-ზე გვაკრიტიკებდნენ რაღაც
სხვადასხვა 190-ზე მეტი საერთაშორისო ორგანიზაციიდან გამოვიდა შეერთებული შტატები. მარკო რუბიომ თავზე დაახია BBC ჟურნალის ყველაფერი აბსოლუტურად. ის ხალხი, ვინები ჩვენ გვაკრიტიკებდნენ ამდენი ხნის განმავლობაში. Trump, listen very carefully. Მოისმენთ. Greenland have been part of the Danish kingdom for 800 years. It's an integrated part of our country. ანუ ეს ახლა ევროპარლამენტარი დანიელი გამოსულია, რომ ჩვენი ისტორიის ნაწილია ამდენი საუკუნეები და წლებიაო და შენ არაფრის უფლება არ გაქვს საერთოდ. It is not for sale. ის არ იყიდებაო. Let me put it in words you might understand. და გეტყვი ხა შენს ენასო. და მისტერ ტრამპო გაასხი აქედანო. ეს ამას უთხრეს ევროპა, აი უკან ევროკავშირის დროს შეხედავ ძმაო, ჩემი გამოგონილი რო არ გეგონოთ, აგერ ძმაო, აი ნახეთ ევროპარლამენტი მრგვალი ევროკავშირის დროშა დანიის წარმომადგენელი ტრამპს ეუნება რომ გაასხი აქედანო და ნუ რაც არის ხა თარგმნეს. აი ამდენი ინგლისური ყველას გესმით. ეს მოხდა ევროკავშირის ტრიბუნიდან. ეხა ეს თქვენ ეს რო ყურამდე ტრამპის ყურამდე რომ მიაღწევს ეხა ევროპას რაელის დანია კი არა ფრთხილად იყოს გრენლანდია კი არა ფრთხილად იყოს დანია თვითონ არ გაახსენდეს ტრამპს რაღაცები და არ თქვას რომ საერთოდ დანიაში პირველი ამერიკელები გადავიდნენ თავის დროზეო რა. ხო, ნუ აი ხა ესეთ იმასთან გვაქვს მეგობრებო საქმე. აი ხა მოდი მოვისმინოთ დანიელი ხალხის გრენლანდიაში მცხოვრები დანიელი ხალხის აზრი, სადღაც საინტერესო. I think he's the archetype of greed, and we need to push back and let him know that this is not for him. ანუ ძალიან დიდი ეგოთი არის შეპყრობულიო რა ტრამპიო რა და ეს უნდა უკან დავახევინოთ ეს მას არ ეკუთვნისო ეს მიწაო. I think that it's terrible that he keeps on threatening about invading. ძალიან საშინელიაო რომ გვემუქრებაო რომ გრენლანდიაში შეჭრით იმუქრებაო რა. ისე ნახეთ როგორი ლამაზი თვალები აქვს გრენლანდიელ დანიელებს. ეს ვიკინგების შთამომავლები არიან უეჭველი. As it's a part of Denmark and it's his own country, so I don't think the US has anything to do with that. ანუ არა აქვს უფლებაო რომ ამერიკამ რაც უნდა ისე გააკეთოს ჩვენ არაფერი შეგვეკითხონ. აი ესეც რა გულუბრყვილოები არიან არა? აი საყვარლად გულუბრყვილოები არიან ეს ევროპელები. I think it's crazy. I think it's something that just seems totally unreasonable from the US side, and I'm not sure why they think that they can just start going around and buying other people's land. ანუ ეგ რა პონტიაო ხა ადგეო შენო მიხვიდე და მიწა იყიდო და შეხვიდეო ეგ რა პონტიაო რა. აი მე რა საყვარელი გო ვინ გეკითხება შვილო ვინ გეკითხება From them or taking other people's land. I think it's a discussion that is interesting because it also opens up for us in Denmark looking at how we view Greenland and our ownership of Greenland as well. In my opinion, ანუ რა მაინტერესებს იცით? ანუ სერიოზულად ვამბობ რა. მოდი ყურსასმენელი მოვიხსნათ. და აზრი დავაფიქსიროთ ხა ამასთან ერთობაში. აი გრენლანდი რიგითი გრენლანდიელი რო ხარ რა, აი რიგითი გრენლანდიელი, ცხოვრობ ყინულის მატერიკზე. ყოველთვის ცივა. მოდი ვუპონტობა თელ ქვეყანაში. ანუ national security მართლა არა გაქვს ხა სად ამერიკა რო შენ დაგიცავს ეხა და სად გრენლანდია. აი ბიჭო, აი რიგით გრენლანდიელს ის უფრო არა წყობს ეხა ამერიკის კონტროლის ქვეშ მყოფი გრენლანდია, როდესაც პირდაპირ ფრენები გაქვს გრენლანდიიდან რომ ამერიკაში ჩაფრინდები. იცხოვრებ. სამუშაო ვიზები გექნება. ანუ სად ამერიკა რო შენს უსაფრთხოებას იცავს და სად დანია და ნატო. რომელსაც საკუთარი თავის დაცვის საშუალებას არ გააჩნიათ ამერიკის გარეშე. აი ხა მე რო რიგითი გრენლანდიელი ვიყო ხალხო რა მე რო გრენლანდიელი ვიყო რა თქმა უნდა ამერიკა მირჩევნია ამერიკის შემადგენლობაში ვიყო იმიტომ რომ გრენლანდია ეს ხო არ არის ერის სახელმწიფო გრენლანდია არის ყინულის მატერიკი პინგვინები არქტიკული ადამიანები არქტიკული ფორმებით ჩუქჩები ძალიან ლამაზია გრენლანდია სხვა შორის მართლა ძალიან ლამაზია და უზარმაზარი ხა ტრამპს ხა მართლა national security კი არა დარდებს მანდ ხა უზარმაზარი ისაკ რა ქვია ბუნებრივი რესურსები და თან კაი ოდნავ ისიც გავითვალისწინოთ რომ შეიძლება სტრატეგიულადაც მნიშვნელოვანია მაგრამ ეგრე ალიასკიდანაც ახლოს არის რუსეთ-ჩინეთთან მაგრამ ამით შენ მივიღებთ აი როგორი დონის ამერიკას იცით რომელსაც აღარ გააჩნია უკვე ფორმალურად საზღვრები ამ წუთას ამერიკა აკონტროლებს ვენესუელის მთავრობას ოფიციალურად დაშე დელეგაციაც გაგზავნა და თქვა რომ სანამ პრეზიდენტი არ დაინიშნებაო ამერიკის იურისპრუდენციის ქვეშ იმყოფება მთელი ვენესუელა.
კოლუმბიას იგივე ემუქრება ხვალს ეგ, კუბას იგივე ემუქრება, ასევე მექსიკასთან არსებობს კარტელური ბრძოლები. ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო პროცესები მიმდინარეობს. აი, Make America Great Again მაგარაც იყო ამერიკამ დონალდ ტრამპმა მართლა დაუბრუნა ამერიკელ ხალხს. ანუ დღეს ამერიკა არის სოფლიოში ყველაზე გავლენიანი ძალა, რომელიც გადაწყვეტილებებს იღებს მხოლოდ საკუთარ კაბინეტში. ისრაელთან კონსულტაციით, რა თქმა უნდა. ამას ეს ცხადია უკვე. ანუ იმ გეოპოლიტიკურ სივრცეში, სადაც ჩინეთიც და რუსეთიც თმობენ ძალიან ბევრ პოზიციას, მათ შორის ახლო აღმოსავლეთში, მათ შორის ლათინო ამერიკულ ქვეყნებში, ნენელა უკვე აფრიკაშიც, ეს გამოიხატება ბევრ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, გეოპოლიტიკურ მარცხში, რომელიც თვითონ რუსეთმაც განიცადა და დიპლომატიურად საერთაშორისო ერთადერთი რაც ესე ბღაუჭება ეხლა არის უკრაინა, რომ მაქსიმალურად შეინარჩუნოს საკუთარი აქტივები. თორე სირია დაკარგა, ირანს კარგავს, ვენესუელა დაკარგა პოტენციურად, კუბას დაკარგავს. და კიდევ ძალიან ბევრი რამე, ხო? ანუ რა არის ამ ყველაფრის პოინტი? ანუ Make America Great Again, ანუ ამერიკა იყოს ისეთივე ძლიერი როგორც იყო, ტრამპი მართლა აბრუნებს მაგას. მესმის რომ ძალიან ხისტი პოლიტიკით, მესმის რომ ძალიან უხეში გეოპოლიტიკით, მესმის რომ უსამართლობაც არის ბევრი რამე, მაგრამ ვინ წყვეტავს ამ სამართლიან უსამართლობას? ისევ დიდი ქვეყანები. ამ შემთხვევაში ამერიკა არის სუპერ სახელმწიფო, რომელიც ახდენს ახალი სოფლიო წესრიგის დამყარებას სოფლიოში. ახალი აქტორებით. იქ გეტყვიან რომ იქ არიან ნარკოკარტელები, იქ გეტყვიან რომ იქ არის ნავთობი, იქ გეტყვიან რომ იქ ადამიანის უფლებები ირღვევა და პირდაპირ ტრამპმა თქვა, ახლა ამერიკა ბუშის დროს თუ იმას ამბობდა რომ ჰეი, მოხდა 11 სექტემბრის ტრაგედია და ამაში მე ვადანაშაულებ ISIS და ამერიკა იძულებულია დაიწყოს ახლო აღმოსავლეთში სამხედრო ოპერაციები, დღეს პირდაპირ ამბობს რომ ისა როგორ ვენესუელა მოგპარა ჩვენი ნავთობიო და ვენესუელის ნავთობი ამერიკელმა ხალხმა უკან უნდა დაიბრუნოსო და ასეც მოხდა. 4 მილიარდი ზღირებულების გავიდა უკვე ნავთობი რამოდენიმე დღეში. და მაქედან 20% ეკუთვნის ვენესუელას, 80 ამერიკას და 10% იქნება ეგეც ვინებსაც იქ დასვავენ. ანუ სამართლიანობა უსამართლობა აღარ არის აქ თემა, აქ არის ძალა უძალობასთან შეფარდებით. ძალა აღმარცხნავს, ეს ძალიან ცნობილი გამონათქვამია, ხო? და ტრამპი ამას ინარჩუნებს. ამ სურათით მიყავს სოფლიო ამერიკის ჰეგემონია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის აქტორი, გადამწყვეტი, რომელიც ფიგურირებს აბსოლუტურად ყველგან. და შენ მას გვერდს ვერ აული. ეხლა შიგევროპელებს როგორ ჯეროდათ, რომ ევროპა იყო აქამდე რაღაც სამართლებრივად ცენტრისტული, რაღაც დემოკრატიის ცენტრი, ადამიანის უფლებათა ცენტრი, რომ თუ ევროპა შეშფოთდება, ამერიკას არ უკან დაიხევს, როგორც იყო ბაიდენის ადმინისტრაცია მაგალითად, რომელიც მაპროვოცირებელი იყო თავიდან ბოლომდე უკრაინაში დაწყებული კონფლიქტი. და ეს ბაიდენის ადმინისტრაცია, ანუ ანგლოსაქსონები მონაწილეობდნენ ამ ყველაფერ საკითხში და ისინი იყვნენ, ნუ თავისი მთელი არსებით და მთელი თავის შინაარსით პროევროპელები, ამერიკა დღეს საერთოდ კიდია. ამერიკა ნატოდან გასვლა უნდა საერთოდ, ევროკავშირის წევრები დაასანქცირა. დანიას ემუქრება, რომ შენ თუ არ დამიტბობ მაგ ტერიტორიებსო, სამხედრო ინტერვენციასაც არ გამოურიცხავ, ეს ჩემი სიტყვები კი არა, მარკო რუბიოს სიტყვებია. კაროლინ ლევიტი, თეთრი სახელის ოფიციალური სპიკერი, გამოდის და ამბობს, რომ თუ ამას დანია სერიოზულად არ განიხილავს, მიიღებს ძალიან სავალალო შედეგებს. დანია, რომელიც ნატოს წევრი ქვეყანა, ანუ კითხვა, ნატოს ხოლგა არ არსებობს კონცეფცია, ხალხო, დაივიწყეთ, ეს არის სისულელე. არსებობს ამერიკის ჰეგემონია. ნატო ამერიკის გარშე არაფერი არ არის საერთოდ. და ჩვენ ახლა გვინდოდეს ნატოს ხოლგის შესვლის ქვეშ შესვლა, რომელშიც ვერაზროს ვერ შევალთ. და პახოდო ამას დამატებული ის, რომ ევროკავშირი გვინდოდეს. ეს არის თვითმკვლელობა, იმიტომ რომ დღეს ევროპა არის კრიტიკულ მდგომარეობაში, ანუ პოლიტიკურად კრიტიკულ მდგომარეობაში. თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა რასთან აქვს საუბარი? რომ მას არანაირი საშუალება არ გააჩნია და ორსულა ფონ დერ ლაიანი რო გამოდის და ამბობს, რომ ევროპამ უნდა შექმნას საკუთარი მილიტარული მაგალითად ქვედანაყოფები და საკუთარი არმია. ამაზე ეხა იწყებენ ფიქს ქვეყანა, რომელიც ხელოვნურ ინტელექტზეც არ მუშაობს. ევროპაზე მაქვს საუბარი. ჩინეთი წინ მიდის ხელოვნური ინტელექტით, ამერიკა წინ მიდის ხელოვნური ინტელექტით, იზრდება ამერიკის წარმოება, იზრდება ჩინეთის წარმოება, რუსეთი უკრაინას ომს უგებს. იმიტომ რომ ევროპა მიგდებულია, უკრაინა ცალფეხზე კიდე ამერიკასაც და ჩინეთსაც
რუსეთისთვის სად ჯიჯგანად არის გადაცემული და ალბათ აქ პოლიტიკურად ჟინინოვსკი ამბობდა ხოლმე ესეთ რამეს რომ ვენესუელა ისა რა უკრაინას ამერიკა დაგვითმობსო და ვენესუელა ჩვენ უთმობთო და ეს სიტყვები ახდა და ჟინინოვსკის ბევრი სიტყვები ახდა ძალიან რასაც ის ამბობდა გიჟი გვეგონა ჩვენი სიცოცხლეში მაგრამ სუსიმართლეს საუბრობდა თურმე უკრაინა არის გადაგდებული საჯიჯგანად და საქართველოს გადაგდება ესე უნდოდათ მე ხალხნო თქვენი პატრონი ჩემი ნავთობი კი არა მაქვს აქ ვინმეს დავიცავი ან გაზი კი არა მაქვს პატრონი არ მეყოლებოდა ამიტომ საქართველოს რა გადაწყვეტილებებიც მიიღო ამდე ეს თურმე დრო მანახა რომ სიმართლე ყოფილა აბა ჩვენ ხა შიგ ევროპელებისთვის დაგვეჯერებინა მაგალითად აბა ევროპის დრო შეეფრიალებინა ჩვენ მთავრობას ევროკავშირში შესვლა მერე ევროკავშირის წევრი ქვეყნები ხო ვალდებულები არიან თუ ტრამპმა ევროპა გააკრიტიკა შენც უნდა აბა მიდი ამერიკა გააკრიტიკე დასრულებული ხარ ეგრევე მერე მადურო მონაგონი იქნება ამიტომ ძალიან სწორი პოლიტიკა ვირჩიეთ ჩვენ როდესაც აბსოლუტური ნეიტრალიტეტი გამოვაცხადეთ და ევროპას უარი უთხარით იმიტომ რომ ევროპა ამ წუთას არის სივრცე სამწუხაროდ ეს მე არ მიხარია რა თქმა უნდა არ მინდა ეს ყველაფერი ევროფობიად გაიგო და არანაირად ევროპა არის ჩაქცეული დღეს საიმიგრაციო პოლიტიკით, პოლიტიკური კრიზისით და ეროვნული უსაფრთხოების არ ქონით საერთოდ. ანუ მე რაში მჭირდება ის ევროპა, რომელიცაც საკუთარი თავის დაცვას არ შეუულია. ეს შეიძლება ჩვენ გავიხსენოთ ისტორიულად შევადაროთ მაგალითად ვის, ხო? აი უკვე დაქცევის პირას ყოფი მისული ბიზანტიო. რომელიც ხვეწება მაგალითად, რა ქვია, ლათინებს და კათოლიკებს, რომ მოდი იქნება დამეხმარო. და საკუთარი თავის დაცვას არ შეულიათ იმათ. აი ეს არის უბედურება ხალხო, სამწუხაროდ ეს შეშლებათ, რომ ევროპობი არაფერ შუაში არ არის. აქ ის არის, რომ დღევანდელი ევროპას არ გავს. ანუ ის რა პოლიტიკური პლატფორმის და პოლიტიკური სამოკავშირეო შეთანხმებები ან ის აქტორები პოლიტიკაში, რომელიც მე-20 საუკუნეში, მე-19 საუკუნეში არსებობდნენ, დღეს აღარ არიან ეგეთები. ევროპა აღარ არის სოფლიო ჰეგემონი. ევროპა აღარ არის კოლონიზატორი. ევროპაში აღარ არიან ფაშისტები, ევროპაში აღარ არიან მაგალითად პრუსია, ევროპაში არ არის ავსტრია-უნგრეთი. ევროპაში არ არის გერმანიის იმპერია. ევროპაში აღარ არის ბრიტანეთის იმპერიალიზმი მსოფლიოში. ევროპა აღარ არის ის ევროპა, რაც თქვენს მეხსიერებაში არსებობს. ამიტომ ეს ევროპა მე რატო უნდა მინდოდეს მე? აი, კითხვაზე პასუხი გამეცით უბრალოდ. მე არ ვამბობ კაცო რუსეთი მინდა, რუსეთი არ ვამბობ რუსეთი ან რამე მინდა საერთოდ. აი, საღი აზრით გადავწყვიტოთ, რატო უნდა მინდოდეს მე ესეთი ევროპა, რომელსაც საკუთარი თავის დაცვა, აი მე იმებს აღარ განვიხილავ ხალხო იქ კაპიტალისტება, იქ რა ქვია ადამიანის უფლებები, იქ კორუფცია, ფაიზერი, მაიზერი, მაგებს აღარ განვიხილავ, ეგენი უკვე მოჭმული მაკაცო. აი, წმინდა წყლის ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციით უყურებ ამ ყველაფერს. დავივიწყე სხვა ყველაფერი გარყვნილება რაც ევროპაშია. და მოდი დავივიწყოთ. განვიხილოთ სისხლიანად რა არის რატო უნდა მინდოდეს მე ის ორგანიზაცია რომელიც კონფრონტაციაშია ამერიკასთან ამერიკა რომელიც არის მსოფლიო ჰეგემონი აი კითხვაზე პასუხი ვინმე გამცეს ამაზე რატო უნდა მინდოდეს ეგ სივრცე საერთოდ ხო გეუბნებით თელი მსოფლიო დიდი სახელმწიფოები მუშაობენ როგორ განავითარო ხელოვნური ინტელექტი და ევროპაში დღემდე ფიქრობენ იყინო თუ არა რუსეთისგან გაზი ანუ მეს მჭირდება რამეში გაზს მეც ვიყიდი რუსეთიდან და კი არა დღესაც არის რაღაც ნაწილი ოღონდ ცოტა, მაგრამ არის. ბოლო-ბოლო აზერბაიჯანია აგერ გაზის მილსადენი და გაზით დიდარი ქვეყანა. ანუ მე არ მესმის, ანუ მე ხალხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არსებობს ჩემთვის როგორც ქართველისთვის, რომელიც არის განვითარებადი პატარა ქვეყანა, რომელსაც აქვს ოკუპირებული ტერიტორიები, რომ მე ესე გამოვიდე და პოზიციონერობა დავიწყო, რომ მე მინდა აბსოლუტურად ამერიკა, მე მინდა აბსოლუტურად რუსეთი, მე მინდა აბსოლუტურად ევროპა, არა. ჩვენ გვინდა პოლიტიკური მანევრები, ჭკვიანი დიპლომატია და სადცა გვაწყობს და როგორ გვაწყობს, ესეთი მანევრები გავაკეთოთ, რომ ჩვენ გადავრჩეთ. და როგორც ვატიკანს არ ყავს შეიარაღებული ძალები ძლიერი და კარდინალები იმას ამბობენ, რომ ვატიკანის ერთადერთი იარაღი არის ლაყაფი და ეს არის დიპლომატია. საქართველოს არ არის მილიტარისტულად ძლიერი ქვეყანა, ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ დიპლომატიას მიუმართოთ. ნუ თუ ესეთი ძნელია, რამე ისეც ლაპარაკობა, ის ანუ თქვი, რომ პუტინი მიყვარს, ტრამპი მიყვარს, ანუ არის სადმე ხო არ ვახსენ ესეთი რამე. აი წმინდა აი ყველაფერს უყურებთ ცივი გონებით. ევროპა არათუ 28-ში და 29-ში ევროპა საერთოდ აღარ უნდა გვინდოდეს. ეს არის მკვდარი კონტინენტი უკვე. ხვალზე საფრანგეთი იქნება მუსულმანური ქვეყანა, ზეგ იქნება ბრიტანეთი მუსულმანური ქვეყანა. ანუ რაში გინდათ ეგეთი ქვეყანა მითხარით? რომელსაც საკუთარი მოქალაქეების უფლებების დაცვაც არ შეულიათ და ეროვნული ინტერესების გატარება. თორე ენაცვალოს ჩემი თავი წინა საუკუნის ევროპას, ენაცვალოს ჩემი თავი მე-19 საუკუნის ევროპას. მაშინ ევროპა რა თქმა უნდა გეოპოლიტიკურად იყო ცენტრი სამყაროს.
ვინ უარყოფს? არც იმას უკარგავ ევროპას ქონა უდიდესი მიღწევები ისტორიაში. ევროპული ცივილიზაციამ ყველაზე მეტი მიცა კაცობრიობას, მაგრამ დღეს დაეცა ეს ევროპა. და ამ მორევში მე რატო უნდა ჩავყვე და მე ამ მორევში რატო უნდა ჩავიყვანო ქართველი ხალხი? თქვენ წარმოგიდგენიათ ის ომი რო აქ დაწყებულიყო, ის უკრაინელი დედები, დები, ძმები, რამდენი ადამიანი დაყოფეს. რისთვის მოკვდა ფასი არ ექნებოდა თქვენ სიკვდილს. მე პირდაპირ ვამბობ უკრაინაში რისთვის ყვდებიან მე ვერ გავიგე საერთოდ. დიდი პატივისცემა, რა თქმა უნდა, დიდი პატივისცემა ნებისმიერ ჯარისკაცს, ნებისმიერ ქვეყანაში, ვინც საკუთარი ქვეყნისთვის იბრძვის. უდიდესი პატივისცემა მას. უკრაინელი იქნება ეს, ნებისმიერი ქვეყნის წარმომადგენელი, ლეგიონერი თუნდაც. მაგრამ მათი მთავრობები არიან ნაგვები, ხალხო. რო ვიღაცა ის უკრაინელი ყვდება იქ, ყვდება, წარმოიდგინეთ. და მის სოლს, მის დებს ხმარობენ ესენი. ვიღაცები ოქროს უნიტაზებზე ჯდებიან. და ზელენსკი ომი მორჩება და მილიარდელი იქნება უკვე. რისთვის გაუბედურდა ის უკრაინელი? აი ამ კითხვაზე პასუხებს სანამ მე არ მივიღებ, აი ეს პოზიცია მექნება და ამ კითხვაზე პასუხები არ არსებობს მეგობარო. არ არსებობს. იმიტომ რომ უკრაინას ეს ომი არის თავს მოხვეული დასავლეთიდან. რომ მათ შეაძულეს რუსეთი. წარმოქმნეს ძალით ეს კერები, წარმოქმნეს ძალით ეს კერები. ბილ კლინტონი იყო მოსკოვში ჩასული თავის დროზე. როდესაც განიხილებოდა ნატოში რუსეთის გაწევრიანება. სადაც პრეზიდენტმა პუტინმა თქვა, რომ სურვილი აქვს რუსეთს ნატოში გაწევრიანდეს. როდესაც ყავისმა თუ ჩაისმა მორჩა, პრეზიდენტები კიდევ ერთხელ შეხვდნენ 3 საათის მერე და კლინტონმა თქვა, რომ რუსეთი ვერასდროს გახდება ნატოს წევრი ქვეყანა. რატო? იმიტომ რომ დავალებები მიიღო, რომ უნდა არსებობდეს რუსეთი როგორც მტერი. რადგან ეს თუ არ არსებობს მტერი, ამერიკა მანევრებს ვერ გააკეთებს. აქედან გამომდინარე ხალხო, აქედან გამომდინარე ეს სრული სერიოზულობით ვამბობ და თქვენი უდიდესი პატივისცემით, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ პოლიტიკური მანევრი და რაც ყველაზე მთავარია პრაგმატულობა არ უნდა დავკარგოთ. მანევრირება და მუდმივი პოზიციონერობა აქ საჭიროა იმისათვის ჩვენ გადავრჩეთ აქ. თორე ჩვენი პატრონი არც ნატო, არც ამერიკა, არც რუსეთი, არავინ არაა ჩვენი პატრონი. რავი, დაწერეთ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, გაუსვით თქვენ აზრს ადეკვატურად ხაზი, ახსენით რატო გონიათ რომ გრენლანდია უნდა იყოს ამერიკის შეერთებული შტატების შემადგენლობაში, ან რატომ უნდა იყოს რატომ უნდა დარჩეს დანიის შემადგენლობაში. დაწერეთ თქვენი აზრი და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დროებით რამოდენიმე დღეში ისევ დაგიბრუნდებით.